გამარჯობათ. ესე იგი დაგვესტუკა ფორესტერი ტურბინიანი 2003-იანი და ვაპირებთ ძრავის აწყობას ჩვენი ხელით. ნახოთ რა გამოგვივა. ეს არის ის ძრავი, რომლის აწყობასაც ვაპირებთ. ესე იგი ვალი გაიჩარხა 0.25-ზე და ვიყიდეთ კინგის ფირმის კლადიშები, ესეც 0.25-იანები. ნოლოს და 5. თვალის აწყობას. შეიძლება ახლა ჩაკეტები ერთმანეთს უნდა უყურებდეს ეს ჩანკეტები ასიძრება არ დაატრიალეთ არ ჩააყენოთ რაც გულმეს გამოგადგებათ ჩვენ რიჩევა რა თქმა უნდა ჩვენს პირველად ვაწყობთ ავაწყე თვალი და ჩასმას ვაპირებთ. ძრავი შევკარით ძირი და ვიწყეთ პორშინების ჩალაგებას. კალიცები თავისი დავტოვოთ ორიგინალური, მაგრამ კომპრესია 12 ქონდა. და ზაზარებიც იდეალურია და ჭილებს საპირისპირო მხარეს ვაყენებთ, რა თქმა უნდა.
იდეალურია, არც ჩახაზული არის, არც არანაირი პრობლემა არ აქვს, არც ერთიანი. აი შატონს ვისწორებთ აქედან რომ პალეტი გავუყაროთ. პორშეს რა შემოუშვებთ, გავასწოროთ პალეტი. შეიგნით რა ვიხარ, არ ვიცი კარგად ჩანს თუ არა კამერაში და აწყობისას რა ვიცი. ესეთ მოხდებით. ანუ სადაც სპილკა ჯდება, ეს სპილკა უნდა დარწმუნდეთ, რომ იქ ზოლი კარგად ჩანს, რომ ამოგდება იცის და ამიტომ საშიშია უნდა დარწმუნდეთ, რომ კარგად ის აუცილებლად. სპილკა ჩანს, გადავამოწოთ. როგორი გამოვიდა აწყობილი მეგობრებო? აი წყალი ვადალი. დადგა დღე ნანატრი გაგვითოლდა, მაგრამ არა უშავს. თავარია ძრავი. ზუსტად, რაც გვინდა. თავარია ძრავი. ავაწყეთ და ვაპირებთ ჩადგმას. კი არ ვაპირებთ დგავთ მოკლედ რა. და ქოქვის მომენტსაც გაჩვენებთ აუცილებლად. სალმებით კიდევ ერთხელ დავქოქეთ როგორც თქვი ძრავი გვეღისა. აი გესმით ხა, ალბათ გესმით. იდეალურად მუშაობს ძრავი. იდეალურად. განაჩენი ვიდი რა, და სტიკერი. კლუბელები. შემქმნელი